სისხლია რა, ნამდვილად რა. 24 წელს. წყალი არ მოდის, ზამთარში მოდის. თქვენ თანხა გადაიხადა ეს? მე თანხა ახლა მე პირადად არ მჭირდება და მიტო არ გადავიხადე მე და არც მომსვლია მე. საერთოდ გადავიხადე, წელს გამოწილი მაქვს და თვალი წყალი არ გადავიხდი. იქნება და გადავიხდი. თუ და გადავიხდი, ხო, რა გადავიხადო. არ ავიხადი 10 ლარი, აქ ვითარი მივიდო და არ ავიხადი 10 ლარი. ანუ თქვენ თანახმა ხართ, რომ თანხა გადაიხადეთ, მაგრამ წყალი არ არის. წყალი არა, უყურე. ეგ არის 1 2 3 თვე. ყანების მორწყვა გვინდოდა, რამე გვინდოდა, ამ ისე რომ დაკეტენ წყალი. ზამთარში არის ბევრი. აჰა, ანუ სამი თვეა რაც წყალი არა გაქვთ. სამი თვე ზამთრის საკითხია, როცა გვინდა მაშინ არა გვაქვს. 6 წელიწადი აქვს პირდებიან ამის გაწმენდას. მოადგენ ეგერი იმაში უკანეთის იმასთან და მის მერე პირდებიან და ყირდებიან. მოდის, მოვა, გეიწმინდება, სადაა გაწმენდილი. რამდენი ხანია ამას გვპირდებით? 6 წელიწადია, 7. შეგიძლიათ ნახოთ, ხო, აქ არის გაწმენდილი, წყალიც მოედინება. ნუ შეიძლება როგორც მე შემიყავით და გარეთ გადავიღეთ. და არის გაუწმენდავი არის არქი. ნუ ახლა არქი იქ წყალი მიედინება და შეიძლება ხო გვერდები კი იყოს ისე, რომ წლურად იწმინდება თუ როგორ? არა, მისი გაწმენდა. ეს სოფლის პროგრამით გაიწმინდა, სოფლის პროგრამის თანხებით. და როცა ბატონო? რამდენი ხნის უკან? შარშან გაიწმინდა. შარშან გაიწმინდა სოფლის პროგრამის დიახ. რატომ არ მიეწოდება? რატომ საკმარისი რაოდენობით, იმიტომ არ მიეწოდება, ჯერ ერთი მომხმარებელი არის ძალიან ბევრი, როცა გვალვა არის, ყველას სჭირდება წყალი, სოფელში ახლა რა თქმა უნდა მოგიხსენებათ, მიმდინარეობს წყლის პროცესები და პირველი მომხმარებელი უშუალოდ რომლებიც არიან, ჯერჯერობით ისინი კმაყოფილდებიან. შარშან არ მომხდარა, არა, არასწორი ინფორმაცია გაქვთ, ვერ ფლობთ ინფორმაციას. მითხრა.